გამარჯობალექს. გამარჯობა ზვიად, როგორ ხარ? მადლობა, შენ როგორ ხარ? მადლობა, უფლისწყალობით, კარგად. მე გეხო, ფიქრობდი რომ ალბათ მთელი ჩემი გადაცემის არსებობის მანძილზე ყველაზე ბევრი ბავშვი იქნება დღეს ჩემი მაყურებელი, იმიტომ რომ მაყურებელს უნდა უთხრა ბუნებრივია რომ დღეს ჩემი სტუმარი არის ლექსო ბერიძე, ანიმატორი და მე ვფიქრობ რომ ამ ქალაქში ყველაზე ცნობილი ანიმატორი, რომელიც ალბათ უკვე თაობები ყავს აღზრდილი დაბადების დღეების ამბავში და მოდი მითხარი რამდენი წელია უკვე ხარ ამ პროფესიაში? Კიდევ ერთხელ მოგესალმები ზვიად, აჭარის ტელევიზიის მაყურებელს მივესალმები, გადაცემა პროექციას მაყურებელს მივესალმები, გადაცემა პროექციის მაყურებელს მივესალმები. არ დავმალავდა, ძალიან მიყვარს ეს გადაცემა, წლებია უყურებ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადამიანები გამაცნო. მე უკვე სხვათა შორის აი ეხლა 8 ოქტომბერს მისრულდება 8 წელი, 19 წელი იწყება, რაც უკვე ამ საქმეში ვარ დაკავებული, ამ სფეროში. სხვადასხვა ბავშვთა გასართობ ცენტრში მუშაობ წლების მანძილზე უკვე, ხო თუ არ ვიცი? თუ ერთში ხარ დასაბამიდან ხარ? არა, ერთში ვარ, ერთ გასართობ ცენტრში ვარ, თუმცა ბევრგან მიწევს ასვლა ბაღებში, სკოლებში, სახლებში, რესტორნებში, კაფეებში, ქალაქგარეთ, რა ვიცი, ბევრგან მიწევს. დამთავრებული გაქვს ხელოვნების უნივერსიტეტი? კი. რა ფაკულტეტზე სწავლობთ? მე ვსწავლობდი ხელოვნებაცოდნეობაზე, ხელოვნებაცოდნეობა მაქვს დასრულებული და ძალიან კარგი გარემო იყო ხელოვნების უნივერსიტეტში. ისე იფიქრებდი რომ იქნებოდი ანიმატორი? ქონდა იდეაში სადმე? არა, საერთოდ ვერც ვფიქრებდი ვერასოდეს. უბრალოდ იმ წლებში იყო ისე რომ უკვე აი მეორე კურსზე რომ გადავედი, ვფიქრობდი რაღაცა ისეთი სამსახური მეპოვა, რომ დამეხმარებოდა სწავლის თანხის გადახდაში, რაღაცა სტუდენტობის სახარჯი ფული მექნებოდა და ჩემი უსაყვარლესი ძმაკაცი მოვიკითხავ რამო ბერიძეს, თვითონ ის მუშაობდა მაშინ ამ ცენტრში და ახლა გერმანიაში ცხოვრობს ჩვენი რამო, დიდი ხანია გერმანიაშია და დიდი სიყვარულით მოვიკითხავ რამო, ძალიან მიყვარხარ და მინდა რომ მალე ჩამოხვიდე საქართველოში. ხო და მაშინ მიმიყვანა და უბრალოდ დავესწარი მაშინ ეს დაბადების დღე როგორ ტარდებოდა, არც ვიცოდი საერთოდ, ის კი არა, სულ პირველად ვიყავი გასართობ ცენტრში და მე იქიდან ერთვეში დაამირიკა რომ გჭირდება ანიმატორიო და მე ვფიქრობო რომ შენ მსგავსი რაღაცა შესაძლებლობები გააქვსო, ვიცი რომ გიყვარს ბავშვებიო, ბავშვებთან ურთიერთობა და ზოგადად კონტაქტური ადამიანი ხარო და ვფიქრობ შეძლებ ჩვენთან მუშაობას და შემდეგ იქიდან უკვე დაიწყო. სხვათა შორის ძალიან მალევე მივეჩვიე შიდა სამზარეულოს, ძალიან მალე გავიხსენი, ძალიან მალე ჩავები პროგრამაში და ეხლა ის თაობა რომელიც უკვე გაიზარდა და მსგავს ცენტრებში აღარი ხდიან დაბადების დღეს და დაბადების დღეებს მაგაზე უდნაოდ მოგვიანებით ვისაუბრებ, მაგრამ ალბათ ადამიანი რომელიც ამ პროფესიით არის დაკავებული და თან იმდენად შენია ეს უკვე და იმდენად შენი ცხოვრების ნაწილია, რომ მე ვერ წარმომიდგენი ხარ შენ სხვა პროფესიაში, სხვა საქმიანობაში. ალბათ ეს რომ მოახერხო პირველ რიგში უნდა იყოს შენი ბავშვობა ძალიან ძალიან თბილი, ძალიან სასიამოვნო ემოციებით დატვირთული, რომელიც მე მთელი ცხოვრება ინერციით მიყვება ადამიანს. და აუცილებლად უნდა ვუთხრა მაყურებელს, რომ პრაქტიკულად ხარ გაზრდილი ორ ძალიან განსხვავებულ კულტურათა შორის. ცხოვრობდი და დაიბადე ახალციხეში, სოფელ ანდრიაწმინდაში, დედა ყავს ბათუმელი და მე მგონი მთელი ბავშვობა გატარებული გაქვს დიალექტის თვალსაზრისითაც კი სხვადასხვა გარემოში, ხო? რაღაცა აქ დასავლური ტემპერამენტი, დასავლური კილოკავი, იქეთ აღმოსავლეთის, ანუ სამცხე-ჯავახეთის გარემო, ებია ბაბუა, როგორ გახსენდება ეგ ყველაფერი? მინდა მესაუბრო ამაზე. ბავშვები თანაც წარმოგიდგენი როგორ აინტერესებს ბავშვებს შენი ისტორია? კი, სხვათა შორის ბევრი ბავშვი მეკითხება ძალიან. ლექსო საცხოვრობ, ან ისე პატარები რომ მოდიან 4-5 წლის ბავშვები, შენ აქ იძინებ, შენი ოთახი სად არის, რაღაცა ესეთი კითხვები და მე უკვე ახლა ვინც დაახლოებულია უკვე ჩემთან ბავშვები, მშობლები, ახლა ყველა მიცის რომ წარმოშობი თუ არ მესხი ახალციხიდან, სოფელ ანდრიაწმინდიდან და
გვეიცია რომ იქიდან ვარ და უკვე წლებია ბათუმში ვცხოვრობ. ისიც იცია რომ ძალიან ხშირად მიწევს იქ ჩასვლა. მაგრამ როგორი იყო შენი ბავშვობა? როგორ გახსენდება შენი ბავშვობა? ჩემი ბავშვობა მახსენდება, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად. ყველაზე ცნობილი ანიმატორის ბავშვობა როგორი იყო? იმიტომ რომ მე გადაცემაში შენი მოწვევის ერთ-ერთი მიზეზი იყო ის რომ მე გიცნობ დიდი ხანია და მე ვიცი ქალაქის დამოკიდებულება შენს მიმართ, ვიცი ბავშვების დამოკიდებულება შენს მიმართ, ვიცი ბათუმური ოჯახების, საუკეთესო ადამიანების ძალიან კარგი გარემოებებში დამხვედრია შენ შესახებ ინფორმაცია, ძალიან ბევრი საუბრობ შენზე, ძალიან ბევრს უყვარხარ და აი ადამიანი რომელიც დღეს ამ ქალაქში თითქმის ყველა ბავშვთან გადაკვეთა შეედა, ყველა ბავშვის გულს ახარებს და სოციალურ ქსელში ვადევნებ ხოლმე თვალს, სულ ფოტოებში ბავშვებთან ერთად ხარ, ყველა ბავშვის დაბადების დღე ასოცირდება შენთან. და შენი ბავშვობა როგორი იყო პირადად? ჩემი ბავშვობა იყო, როგორ თქვა, არაფერი რაღაცა ისეთი გამორჩეული, თუმცა იყო რაღაცა ფასეულობები. ეს სულ მიკვირს ხოლმე, რომ რას გულისხმობთ ხოლმე გამორჩეულში? ვინ გვითხრა, რომ რაღაც ვიღაცის ბავშვობა გამორჩეულია? ჩვენი ბავშვობა თავისთავად გამორჩეულია. თვითონ საინტერესო არ არის, მე ვიცი, რომ ძალიან საინტერესო მოტივები. მე ერთხელ შენთან სოფაშიც ვარ ნამყოფი და ის გარემო, ის კულტურა აბსოლუტურად სხვა რაღაცაა. ხო, აი, ეხლა მინდა უკვე ნელა მაგ საკითხს შევეხო და თქვა, იმიტომ რომ დავიწყოთ იქიდან, რომ მთელი სკოლამდელი პერიოდიც და სკოლის შემდეგაც იყო ისე, რომ ნუ დედა პედაგოგი იყო, შემდეგ სკოლის დირექტორი და იყო ისე, რომ მთელი ეს სკოლის პერიოდი იქეთ ვიყავი და ზაფხული რო დაიწყებოდა, აქეთ ჩამოვდიოდი ქალაქში, სადაც მთელი საქართველო იყრიდა თავს და ეს მთელი შემოდგომა, ზამთარი, გაზაფხული რაღაცა მყუდრო გარემოში ვიყავი, მაღალმთიან სოფელში, რაღაცა ძალიან ისტორიულ გარემოში, მესხური კუთხური დიალექტი, მესხური ტრადიციები, მესხური შრომისუნარიანობა, მესხური კერძები, რაც თავარია, ძირძველი ისტორიული კერები, საფარის მონასტერი, იქ მოღვაწე მამები, ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ფასეულობა იყო. არა მარტო ეს, კიდე ძალიან მიყვარდა წემსობა ბავშვობიდანვე, ანუ პირველად ცხარში სამთრის პერიოდში მარტო რო წავედი, 7 წლის ვიყავი და მაშინ რაღაცა ძალიან აღშფოთება გამოიწვია ხალხში ის, რომ ამხელა ბავშვმა თან დიდი ფარა იყო საკმაოდ 400-500 სული და რო წავედი ამხელა ბავშვს როგორ ანდეს, мама ჩემს უსაყვედურეს, papa ჩემს, რომ რატო გაუშვით ბავშვი, იმიტომ რომ მთელი თვევე ხვეწებოდი რომ მინდოდა მეთქი ესე, მაგრამ ხო მეც ვიცი რომ ეს არისო რაღაცა აუცილებლობიდან გამომდინარე, ამიტომ შენი სურვილი იყო. ხო, მაგრამ ძალიან რაღაცა ბუნებასთან ყოფნა, მთა, მე ზამთარში თოვლიანი გარემო, ტყე, ბუნება, სიმწვანე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი მთა რაღაცა შვიდი გარემო არა ეს ბუნებაში რო ხარ წემსად და მაგიტო ესე რაღაცნაირად იძულებული გავხდი რომ წავსულიყავი ცხარში. და მე სილამაზე ხომ ის რაღაცნაირი ლამაზი სოფელია თქვენი სოფელი? კი, კი, ძალიან ისტორიული სოფელია. სხვათაშორის ანდრია წმინდა პირდაპირ კავშირშია ანდრია მოციქულთან, იმიტომ რომ დიდაჭარიდან როცა აწყურში გადავიდა ანდრია მოციქულის საკადაგებლად, გზად ჩემი სოფელი გაიარა, ჩემი სოფლის ტერიტორია. იქ სასწაულები აღასრულა და აი აქედან მერე დაერქვა ანდრია წმინდა. ძალიან ისტორიული სოფელია. არსებობის მანძილზე იქ ცხოვრება და სიცოცხლე არ შეწყვეტილა. იქ პირველ საუკუნემდეც არსებობდა სოფელი და მთელი ამ 2000 წლის მანძილზე იქ ცხოვრება და სიცოცხლე არ შეწყვეტილა. გამორჩეულია თავის სალოცავებით, ისტორიით, ბუნებით, ხალხით, ტრადიციებით და ეგ არის სწორედ კიდევ ის მიზეზი, რომ აი ხშირად მიწევს იქ ჩასვლა. თვეში ხანდახან, რავი, 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ ხანდახან კვირა ყოფილა რომ რამოდენიმეჯერ ჩავსულა. ამჟამად იქ აღარავინ აღარ ცხოვრობს, როგორც ვიცი. ამჟამად ოჯახის წევრებით. ამჟამად ხო ეს რამოდენიმე თვეა არავინ არ ცხოვრობთ იქ, იმიტომ რომ ეს ჩემი ძალიან დიდი ტკივილია და რაღაცნაირად ხანდახან ვერ პატიობა მას საკუთარ თავს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პასუხისგებლობა მაქვს იქ, რაც წეღან ვახსენე და იმიტომ რომ მე აქეთ ვარ. ჩემი და დაოჯახებულია. დედა რაიონში ცხოვრობს. мама საზღვარგარეთა და ჩემი უსაყვარლესი ბაბო, ჩემი გამზრდელი ბაბო, არ ვიცი ჩემთვის
ძალიან დიდი ადამიანია და მინდა რომ მრავალი ათეული წელი მყავდეს, მარტო ვერ დავტოვებ გამურიცხულია, იმიტომ რომ 86 წლისა ხანდაზმულია თან ამასაკში რაღაც თვალის როგორ ამ უფრო არაფერი განსაკუთრებული, როდესაც ბაბოზე ანუ ბებოზე ესე საუბრობ. რა თქმა უნდა განსაკუთრებული ეს სიყვარული, ეს სიყვარული ისე იყო ხო ბავშვობიდანვე? Ara, mega, ca să cucerim și argulis, mă bah, la actau diodita, ictau diodita. Vreau să mă gas, am obro, tore, atma unda urtier, to bebi, da. Trebuie, ho, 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 dar e urtier, to ba, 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 ușo, beș. Robert, ne bi smeri, da, mi-e. Ho, tore, es, esi trogora, coela utheși, sakatulos coela utheși, a babo sad mi da bebi, a babo sad mi da mochi de buleba, ca să cucerim ulia de gamorce ulia, da, mescheci, ide, schoada mochi de buleba, papa babo sad mi toro. Როგორც ერთი დიდი აკადემია, ერთი დიდი სივრცეა, ერთი დიდი ოჯახია და რა ვიცი, აი papa ჩემი ას გარდაცვლილი მე მის სახელს ვატარებ ალექსანდრე ლექსო ხო და რა ვიცი რა სხვანაირი ურთიერთობა ქონდა მართლა არ ვიცი რა ალბათ მინდა უსურო საკუთარ თავს რომ მე როგორც მიყვარდა ის და ის როგორ ზრუნავდა ჩემზე და რა ურთიერთობაც ქონდა ალბათ მე თუ ცხოვრებაში ოდეს მე ბაბუ და პაპა გავხდები, ასეც ვინატრებდი. ყველას ასეთ ურთიერთობას უსურვებდი და ცალკე ბაბო, რა ვიცი, გამზდელი ბაბოა ჩემი და რა ვიცი, არ ისეთი დეტალები ახლა ყველაფერს ასაც ვერ მოყვები, 14 წელი მასთან ვიწექი ერთ საწოლში და ბაბო, ბაბო და ავი რა, ძალიან ცეთ დამოკიდებულება. Მაგრამ მიუხედავად ამ ხელა სიყვარულის, შენ მაინც ასე ვთქვათ, გძლია აჭარა დასავლეთის ამ ნაწილმა, შესანიშნავ მოფერებმა, უფრო მეტმა სიმწვანემ და სტუდენტობიდან დაწყებული ხარ ბათუმში, მორჩი უნივერსიტეტს და ცხოვრობ აქ. როგორ მიიღო ბათუმმა, მიუხედავად იმისა, რომ შენ კიდევ ერთხელ ხას გავსვამ, დედა ბათუმიდან არის წარმოშობით და აქტიურად ჰქონდა ბავშვობა დაკავშირებული ბათუმთან, სტუდენტობის პერიოდი მაინც სხვა არის, როდესაც ჩამოდიხარ დასასვენებლად ეგ სხვა თემა, მაგრამ როდესაც სტაბილურად გადმოდიხარ საცხოვრებლად, ეგ უკვე აბსოლუტურად სხვა ნაწილია თავის დამკვიდრების. რამდენად, როგორ მოახერხე, როგორ მიიღო ბათუმმა, როგორი არის ბათუმი შენთვის, ვინ არის ბათუმი შენთვის, რა არის ბათუმი შენთვის, ესე რა. ზუიად ეხლა იმ ხელა კითხვა დასვირო, ხო, ძალიან ბევრი უნდა ვისაუბრო მაგაზე. დავიწყოთ, მაშინ როგორ მიიღო ბათუმმა. ხო, აი გავიხსენებ იმას, რომ როგორც ვახსენეთ, ანუ ზაფხულობით სულაქეთ ვიყავი და უცხო ქალაქი ნამდვილად არისო ჩემთვის, მაგრამ 18 წლისა როცა ვიყავი და სტუდენტი გავხდი უკვე და ჩამოვედი და აი პირველ დღეს წავედი ხელოვნების უნივერსიტეტში, იმ დღიდან ნელ-ნელა დაიწყო ბათუმმა ჩემში როგორ თქვა გაზრდა, ანუ შემეცნება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ სოფელში სიმყუდროვის მიჩვეული, რაღაცა თბილგარემოს ოჯახი ის ეს და რო ჩამოვედი ახლა აქ უნივერსიტეტში რო წავალ, დიდი აუდიტორია ის ეს და რა თქმა უნდა ესეც იყო, მაგრამ ძალიან კარგად მახსენდება ჩემი უნივერსიტეტი, იმიტომ რომ ღმერთს მადლობა, იქაც ძალიან ისეთი თბილისში და სამზარეულო დამხვდა, თბილი ლექტორები, ძალიან კარგი სწავლის აკადემიური ხარისხი და ყველაფერი კარგი. აი აქედან დაიწყო და ბათუმმა აქედან შემაყარა თავი. შემდეგ უკვე მეორე კურსზე უკვე როდესაც დაიწყე ჩემი საქმიანობა და მე მთელი რიგი ეს პროცესები, მე საკათედრო ტაძარი და წმინდა ტველა ბუსერიძის სახელობის ტაძარი, ძალიან ბევრი მეგობარი, ძალიან ბევრი ნაცნობი, მათ შორის უკვე ცენტრმა გამაცნო ძალიან ბევრი ადამიანი, დამამეგობრა, დამაახლოვა. ცენტრი ბუდია კომუნიკაციის, მაგრამ კი, კი, იმიტომ რომ რამოდენიმე ბავშვის ნათლია გავხდი, ზოგი სახლო მეგობარი, ნუ რა ვიცი, ძალიან ბევრი რაღაცა რამაც დამაახლოვა. ეს მე რა კავშირიც მაქვს დღეს ბათუმთან, მაგრამ არის თავარი ფასეულობა თვითონ ქალაქი. ძალიან მიყვარს რა, აი ფაქტობრივად ეს საქართველოს მეორე ქალაქია. მართალია თბილისი არის. შეხვდი, მახსოვს რომ რაღაც გაკვეული მცდელობა გქონდა რომ გადასულიყავი თბილისში და მე მითხარი რომ არა, ფიზიკურად ვერ გავძლებ ბათუმის გარეშეო, თუმცა აუცილებლად მინდა მაგ თემას დაუბრუნდო და მოგვიანებით. არის ერთი მომენტი რომ შენ სანამ ყველაფერს ამას დაიწყებდი, შენ იყავი
Orgzis გამარჯვებული გაიცინე და მოიგე ესეთ პროექტი გადიოდა ერთ-ერთ არხზე თუ არ ვცდები სწორად ვასახელებ ხო? კი. ხარ ორგზის გამარჯვებული ამ პროექტის და საკმაოდ აქტიურად ძალიან ბევრი ნახვები აქვს YouTube-ზე შენს ვიდეოებს რომ ნახე, ასე თვალი გადავავლე. Da, amarit scuar șegit scuar heliro, mai animator, piscenț asulikau, e scuar mari coșent, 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 e Albat ori tu ești amasul lui Gavi. Nu zogata de sparodii sunt nici mac, madloba upars, hoda, bagete, snobili, adamia ne bis ahloble, bis megobre, bis nate sau bis parodii epsta. Meri acro ceamo, de berma mirci, iar olexo, și n-au celebrat un ațahu de angadat se mași, imitoro, au celebrat ședele, bic, țarma de bis mirce asta. Meri atomat scadeau, uite, sulagat, ert tu ești proiect și orger Gavi Margeda. Rugau eu să-mi torie ta samedi, ori ta tot mai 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 tot am cutit ძალიან de urit armat eba gelodeba, met conda am hazit surilu, am hazit sausulic, avim magram, meriro aumocindi ca s-ar top centru și meresu schanairat, anucinda cu la peri. Paușe magrmata, magualidatova. Este interesant, asta e actiuri, gada cu etagaus. Ai să adresați sau lo națiul și paușeptan, da? Mă interesează, raspicrop, e procesi, gadzleu sa șoale, bas paușebi, tot o herhula, ce hers, mă gram, igrznu, arga ce i sau lo. Marti od gamu i snop home, mat psihologiul de gomare, bas psihoemoțiul de gomare, bas pitrom, teli laboratoria, e. Zalian didi. Rogori procese, sa interesuari. Latva unda sa interesua. Înțeli rigi procesia, ძალიან rtulia, ძალიან sasiamonova, ძალიან did șromas da rudunebs, entuziasm da uradrebas da goneba mahulubas moitrovs, imitoro, latva unda da uitrebi kidaro, ai centri rogorski șemodis, pauși, șobel tanertat, nu geruna șehedoro, asakisa, samitlisa, exitlisa, tratlisa, tormetitlisa, totmetitlisa, tu prodidi da se șemdec. Ro așa că istoria mi-a dus chiar de aici la paracobaus. Sotcati mai întâi că ego rogori xasiati sa ramdenat coeba, ramdenat mostul centan contacti. Ro imista mi-a dus miudge. Şem de gupe rogori tamaşeidle ba moiț onos. Onos tu arăşeni, xma magali saubari microponşi, şeni performanci dașii şem de gda. Ძალიან დიდი ყურადღება ჭირდება ამ ყველაფერს. Და მით უმეტეს მე ხლა ეს ერთ ბავშვს ვთქვი, როცა მოდის უკვე 15, 20, 25, 30 და უფრო მეტი ბავში, ფაქტობრივად შეუძლებელი უნდა შეძლო იქ შენ თავს აღარ ეკუთნი. Შენი პირადი მე, ზოგადად უკვე ცენტრში როცა შედიხარ, აი შენი პირადი მე უნდა დატო, შენი პირადი, შენი შეხედულებები ხარ ხასიათზე თუ არ ხარ უნდა იყოს. Ფსიქოლოგები ამბობენ, რომ პაციენტთან ურთიერთობის დროს უნდა იყოს აბსოლუტურად გაწმენდილი, ემოციურად უნდა იყოს მზად, რომ მიიღო ადამიანის ინფორმაცია. Ალბათ ესეც ეს პროცესია, იმიტომ რომ ბავშვები საკმაოდ რთული ადამიანთა კატეგორია. Თანაც ის სენსიტიური ასაკი, როდესაც მისთვის არსებობს ძალიან შინაური და ძალიან უცხო. Da, comunicația ze, vreșem de asta. Amis rogorum, Claude Birum, Moslis Tanove, Movi de Spau și de șenis charto proces și de igznos tau i bednire. Amis rogorum, Claude Birum. Rogura Helhe Pamas. Complimente bi șen Čemgan. Dragi Andi Dimadloba, am rogor ce am tkiu că nețhrec Eliaro, amasuak etebda, Ravici,
არ მიყვარს ზოგადად საკუთარი თავის არც ხება არც დიდება ამას ვაკეთები იმას ვაკეთებ და ის მაგრამ ნუ აუდიტორია აღიარებს სტუმრები აღიარებენ და ბავშვები აღიარებენ და მინდა ვუთხრა რომ ბავშვებო ძალიან მიყვარხართ და მინდა რომ მთელი ცხოვრების მანძილზე მე თქვენთან ერთად ვიყო და თქვენს ბედნიერებაში თქვენს განწყობაზე ვიზრუნო და თქვენს განვითარებაში რაღაცა წვრილი შევიტანო. ლექსო, 8 წელი ხარ უკვე ამ პროფესიაში და 8 წელი ხარ ანიმატორი. შესაბამისად მარტივად რო ვთქვა, ბავში რომელიც იყო 4 თუ 5 წლის ან 6 წლის დაუშვათ და მოყავდა ჩვენთან დაბადების დღეზე ყოველწლიურად. ახლა ისინი არიან უკვე დიდები. მარტივად რო ვთქვა, გარდატეხის ასაკში. ხვდები ხოლმე ამ ბავშვებს, რა დამოკიდებულება აქვთ, ანუ ადამიანი, რომელიც მათ დაბადების დღეზე ყოველწლიურად აწყობდა დღესასწაულს. ეს ბავშვები, როდესაც იზრდებიან, როგორი რეაქცია აქვთ, როდესაც გნახულობენ ქუჩაში? სხვათა შორის ძალიან ბევრი ბავშვია ეგეთი. Ну, 8-9 წლის წინ ახლა, რომელიც იყო მაგალითად 10 წლის, დღეს უკვე ზდასრული ადამიანია. უკვე ის მეძმაკაცება, ან მემეგობრება, ბიჭი იქნება თუ გოგო. ბავშვი, რომელიც იყო 5 წლის, უკვე გარდატეხის ასაკშია, თინეიჯერია და რაღაცა რო იხსენებს თან იმას, ჯერ ცოტა კიდე ბავშვური პერიოდები აქვს. რაღაცნაირად უხარია რომ დამინახავს. ეხლა ისება ჩემთან საუბარი, ან თუნდაც გასეირნება, ან კიდევ თამაში და ასე შემდეგ და ბავშვი, რომელიც არის 4-5 წლის, მე უფრო გულისხმობ უკვე ადამიანები, ბავშვები, რომლებიც გაიზარდნენ ამ კატეგორიას გულისხმობ. ის სხვათა შორის არიან ძალიან დიდი ნაწილი ბავშვების, რომლებიც პირდაპირ მნიშვნელობით დღეს მეგობრობენ ჩვენთან. იმიტომ რომ წეღან როგორც თქვი, 10 წლის და 12 წლის და 15 წლის ბავშვი, რომელიც იყო, დღეს უკვე დასრულია. მათ შორის ბევრი დაოჯახებულია დღეს უკვე და აი ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს, ახლო დამოკიდებულება, ზოგთან მეგობრობ, ოჯახშიც დავდივარ. საერთოდ ეგ ნაწილიც საინტერესო რომ ამ პროფესიამ როგორც ჩანს, არათუ ბავშვები, არამედ მეგობარი ოჯახები შეგძინა ქალაქში. კი, ძალიან ბევრი, საკმაოდ. შენ თუ რას გძნობ აი იმ ფაქტის მიმართ, ოდესაც მაგალითად ქუჩაში ქონია შემთხვევა რომ ქუჩაში გაივლი ხოლმე და ბავშვი ვეღარ იცანი, გაიზარდა და თვითონ გძნობს დაუშვათ ან ფაქტს ფაქტები ქონია. კი, ზუიად ქონია, იმიტომ რომ 8 წლის მანძილზე დაახლოებით ჩატარებული მაქვს სადღაც 9500 დაბადების დღე პროგრამა. ხო და ახლა წარმოიდგინეთ 9500 ღონისძიებაზე რამდენი ბავშვი იყო? თითოზე მინიმუმ 10, 15, 20, 30 და მეტი და ფიზიკურად ვერ დაიმახსოვრებ ყველას, ფიზიკურად ვერ შეხვალ ყველასთან ახლა ასე ახლო კონტაქტში. გამორიცხულე და რა თქმა უნდა არის ბავშვები, რომლებიც ხვდებიან და მეუბნებიან, რომ ჩვენთან რო გქონდა დაბადების დღე ისო, ანუ მე მინდა რომ გავიხსენო, მაგრამ ვერ ვიხსენებ. არის ასეთი მომენტებიც და მინდა გოდიში მოუხადო ამისთვის. და ყოფილამ ნაირ შემთხვევაც კი. გიფიქრიაოდეს მე რომ დადგება დრო, როდესაც მაგალითად დავუშვათ თეორიის დონეზე რომ ამ პროფესიას შეეშვები. თუ ფიქრობ რომ ეს არის პროფესია, რომელსაც ბოლომდე მიყვები. ეს საქმიანობა. იცი რა არის ზუიად? ერთია ადამიანს გაქვს რაღაცა გრძელვადიანი გეგმები და მეორეა ხვალდაზე რა შეიძლება მოხდეს და რა ფაქტის წინაშე აღმოჩნდე, მაგრამ მე ჯერ ჩემი სურვილით და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ჯერ წლები ვიყო კიდევ აქ. ხო, მუშაობ ცენტრში შენ და ოდესმე დაგიშვია თავში რომ შეიძლება ეს აბსოლუტურად ჩვენთვის პრივატულად ცალკე საქმიანობად აქციო დავუშვათ. თუ ამ კი, მიფიქრია, თან სხვათა შორის კიდევ ერთხელ ვიტყვი, ის დაახლოებული ადამიანები, რომლებიც უკვე მეგობრობენ ჩვენთან, მეუბნებიან რომ შენი ცენტრი უნდა გახსნა, უფრო გექნება მუშაობა, უფრო გექნება ხალხს უფრო ეყარები, მეტ ბავშვთან გექნება უფრო კომუნიკაცია და ნუ უფრო ცნობილი იქნები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ
იცი რა არის, როდესაც ამ ხელა ბიზნეს დაიწყებ, ამ ხელა მარკეტინგს ჩაიბარებ, ამ ხელა პასუხისგებლობას აიღებ. მე ვფიქრობ უკვე იქ ფინანსურ რაღაცებზე, ვფიქრებ თანამშრომლებზე, ბიზნესის განვითარებაზე და მე ვფიქრობ ბავშვებთან კონტაქტს მოვაკლდები, ბავშვების სიყვარულს მოვაკლდები, მათთან მეგობრობას, მათთან დამოკიდებულებას და თან დღეს რო გახსნა გასართობი ცენტრი ძალიან დიდი საშუალება და შესაძლებლობები ჭირდება. ხო და ამ ეტაპისთვის ალბათ არა, მაგრამ შემდეგ უკვე შესაძლებელია. ესე იგი, დამკვიდრდი ბათუმში, მე რო ვაკვირდები შენ ცხოვრებას, გიცნობ ძალიან დიდი ხანია. გაქვს სურვილი რომ მაგალითად ამ მიმართულებით ახალციხეშიც რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადადგა და შენს კუთხესაც, შენი კუთხის ბავშვებიც გაახარო შენი პროფესიით. თუ ჯერჯერობით მაგაზე არ ფიქრობ. ამ ასე პირდაპირ როგორ აიცი დასაწყისში როგორ თქვი ახალციხეში არა ერთ სიტყვირო ზოგადად მე ყველა კუთხის და ჩემი კუთხისაც და ზოგადად ყველა ქვეყნის და ყველა ბავშვი მიყვარს. ზოგადად ბავშვი მიყვარს ძალიან. ხო და ჩემ კუთხესთან მაქვს ძალიან ისეთი უფრო ღრმა ფასეულობები და იმათაც ძალიან დიდი ყურადღება ჭირდება. აი ახლა აქედან იქ რო ჩავდივარ 2 დღით, 3 დღით, 1 კვირით თუ 10 დღით და ასე შემდეგ, ჯერ პირველ რიგში ოჯახს უნდა მივაქციო ყურადღება, მერე ჩემს მიწამამოს და ასე შემდეგ, მერე მონასტერში უნდა გადავიდე, საფარის მონასტერში. ვიცი რომ საფარის მონასტერთან ძალიან ახლო ურთიერთობა გაქვს ბერებთან. და საერთოდ მე არასოდეს არ მიმაჩნდა კორექტულად საუბარი რწმენის ნაწილზე, ეს არის ძალიან ღრმა საკითხი და არ შეიძლება მისი პოპულისტურ ჭრილში გაანალიზება, მაგრამ როდესაც ახალციხეს ახსენებ ხოლმე და შენს კუთხეს, ყოველთვის საუბრობ ისტორიულ ნაწილზე, ყოველთვის საუბრობ საფარაზე და ყოველთვის საუბრობ მონასტერზე. მოდი ერთ-ერთი სიტყვით მაინც შემოვიფარგლოთ, რომ დისტანციაზე მოეფერო ამ ადამიანებს და ვიცი რომ ძალიან აქტიური გადაკვეთა და შეხება გაქვს მათთან. კი, დავიწყებ იქიდან, რომ ჯერ კიდევ ღრმა ბავშვობიდან ზოგადად, ანუ ჩემი სოფელი ანდრია წმინდა ძალიან ახლოსაა საფარასთან რა. დი. ტერიტორიულად და მაშინ ჩემი სოფლის მოძღვარი იყო, ჩემი პირველი მოძღვარი, მამა სერგი. ძალიან მიყვარს, მოვიკითხავ ხო და აი იქიდან დაიწყო რა ჩემი დამოკიდებულება. ისინი გადმოდიოდნენ სოფელში, წირვებს ატარებდნენ. მე ხოლმე ჩვენ გადავდიოდით ბავშვები იქ და აი იქიდან დაიწყო ეს დამოკიდებულება. აი როგორ თქვა რა, ალბათ სიტყვებს ვერ მომძებნი, რაც მე საფარა მომცა, რაც მე საფარა მასწავლა, სიყვარულიც, ურთიერთობაც, რწმენაც, რავი, ყველაფერი. აი ძალიან ღრმა დამოკიდებულება მაქვს. დღესდღეობით საფარა არის ძალიან ძლიერი მონასტერი. ყავს უძლიერესი წინამძღვარი, მამა არსენი, არის ძალიან თბილი ძმობა. ყველას სათითაოდ ვერ ჩამოთვლი და ძალიან მიყვარან და ძალიან მენატრებიან და ალბათ ხონი იქით კვირას წავალ ნახავ ყველას და რა ვიცი, ყველაფერი და საფარა ცალკე, ანუ ერთი დიდი სამყაროა საფარა. ჩემ ცხოვრებაში რომელსაც დაუსრულებლად შემიძლია ვისაუბრო, თითოეულ იქ გადასვლაზე, თითოეულ იქ დასწრებულ წირვაზე, თითოეულ ბერის ნათქვამ სიტყვაზე და ასე შემდეგ, ძალიან იქ მათი ლოცვა კურთხევის შესრულება და ასე შემდეგ, აი ძალიან ბევრი რაღაცა საუბრო, ანუ და გარკვეულწილად აი ამანაც ჩამომიყალიბა, ალბათ უმთავრესადაც ვიტყვი რომ ამან ჩამომიყალიბა ბავშვების ასეთი სიყვარული, იმიტომ რომ ძალიან უბრალოები, ძალიან საყვარლები, ძალიან თბილები, ძალიან წრფელები არიან და თან სამცხე ჯავახეთში წარმომიდგენი ახლა. ლექსო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემთან იყავით სტუმრად. მე გუწფელად ქისურობ შენ წარმატებებს და დარწმუნებული ვარ, რომ ბავშვობიდან
დაწყებული დღემდე როგორც მოძრაობ, რა ნაბიჯებსაც დგამ, როგორ აკვირდები სამყაროს, როგორ პროფესიაშიც ხარ, ამ საოცარ მოცემულობაში, რომ მთელი დღის მანძილზე დღეში 4, 5, 6 საათი გაქვს ბავშვებთან ურთიერთობა და ცდილობ მათი გულების გახარებას და მე ვფიქრობ სამყაროში ეს არის, მე მგონი ჩემს სტუმრებს შორის ყველაზე ძლიერი პროექციის ადამიანი ხარ და გუცფერად გისურვებ წარმატებებს. ჩემი სტუმარი იყო ლექსო ბერიძე და არაჩვეულებრივი ანიმატორი და იმედია რომ სხვა დროსაც მოხვალ გაცილებით უფრო რეალიზებული და უფრო ბევრი საინტერესო ამბები ჩემთან გადაცემაში. წარმატებებს გისურვებ, ნახვამდის. მადლობა ზვიად მოწვევისთვის. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან მომწონს გადაცემა. მადლობა ძალიან. ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი გააცნო საქართველოს ამ გადაცემამ და შენს წარმატებებს გისურვებ. მადლობა. კარგად იყავით. ნახვამდის.